რუსთავში საბავშვო ბაღების 6200 აღსაზრდელი ქალაქის მერიის საახალწლო საჩუქარს მიიღებს. მათთვის სადღესასწაულო ნობათით დასაჩუქრების ტრადიცია რუსთავის მერის ინიციატივით აღადგინეს. ნინო ლაცაბიძემ ქვემო ქართლის გუბერნატორთან ერთად საჩუქრები რამდენიმე საბავშვო ბაღში პირადად მიიტანა. COVID რეგულაციების გათვალისწინებით რუსთავის საბავშვო ბაღებში საღმზრდელო პროცესი თავისუფალი დასწრების რეჟიმში მიმდინარეობს. საჩუქარი გადაეცემათ იმ ბავშვებსაც, რომლებიც ამ ეტაპზე საღმზრდელო პროცესს არ ესწრებიან. რუსთავში ყველა ბაღში 6200-მდე ბავშვი რუსთავის მერიისგან და ბაღაბაღების გაერთიანებისგან მიიღებს კბილეულ საჩუქრად. ჩვენ გვინდა მიულოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი თითოეულ პატარას უსურვოთ ძლიერ ერთიან და კარგ ქვეყანაში ცხოვრება. ჩვენთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია სკოლანდელი აღსაზრდელებისთვის ევროპული სტანდარტების პირობების შექმნა, ასევე ჩვენთვის მნიშვნელოვანია სააღსაზრდელო პროცესისთვის დასაქმებული თანამშრომლებისთვის სახელფასო ზრდა, რომელიც 2022 წელს მომდევნო წელს უკვე ბიუჯეტში ასახულია. დაიშვა პრეცედენტი ქალაქში, რომ ყოველ წელს ამის მერე ჩვენი პატარები მიიღებენ საახალწლო საჩუქრებს.